მოგეს ალმებით მეგობრებო, მე ვარ რიჟა და გაგაცნობთ როგორ ვატარებთ დღეს მე და ჩემი პატრონი. წადი გაიქეთ, წადი. დაიჭირე, დაიჭირე. ყოველდილით მოვდივარ აქ. უშვებ რიჟას და სნუპის ორი მყავს, ორივე ჩამომყავს ხოლმე ხანდახან. უშვებ და აქ მაქვს ხოლმე დრო იმის, რომ ვიფიქრო და ვგეგმო სწორად წარმართო ჩემი მომავალი, ჩემი საბრძოლო კუთხით. და ასევე ცხოვრებაში რა, ერთ-ერთი ადგილია ეს, სადაც ყოველდღიურად მოვდივარ და ვფიქრობ ბევრ ამაზე. ბევრი ადამიანი წერს ან კომენტარებში წერს, რომ რახან ვარჯიში დავიწყე, გავხდი ჩვეულებრივი სპორტსმენი, მაგრამ არა, მე ვიყავი კუჩის მოჩხუბარი და ახლა გავხდი პროფესიონალი კუჩის მოჩხუბარი. როდესაც დავიწყე გამაში ბრძოლა, ეს არ იყო რაღაც პროფესიონალური დონის, ეს იყო უფრო სამოყვარულო ვარიანტი, მაგრამ ახლა გადაიზარდა ძალიან სერიოზულ ამბავში, ძალიან სერიოზული ორგანიზაცია თავის პრესკონფერენციებით, მომზადებით, ჩხუბებით, ივენთებით და ასე შემდეგ. გაჭამოქვეჩახია. ჯიქია გაიჩიტა. ჩვენ ვართ რუსთავის პარკში და ზუსტად აქ პიტი მკლავს ხოლმე სერბილით. ჰეი. სურმავასთან რო ჩხუბობდი რა, ის გიგა და ოპერატორი იყვნენ ჩამოსულები რა. და სამი დღე იყო თუ რაღაც დარჩენილი რა, რაღაც იმას იღებდნენ. გრან-პრის რაღაც იყო რა, აღარ მახსოვს კარგად და მქონდა 68 ვიყავი რა. და ბიჭო, ანუ არც ნავარჯიშები მქონდა არაფერი რა, აი ვაფშე და მივედი ავიწონე კაკრას მაგ დღეს მარბენინა ოპერატორმა და გიგამაც კარდიოები ვაკეთე იმენა გადაღებაზე და მერე რომ მივედი სახლში ავიწონე რა, 68 ვიყავი ძმა და ოპა მეთქი დამეც რა. და დავიწყე სირბილი, წავედი ეგრევე კიდე ვირბინე რა, აი იმენ აქ წამოვედი ვახოთ და გიჟი ვითვირბინე. ბიჭო, არ მახსოვს დრო, მარა კარჩე დავიკელი რა, 60 გავაკეთე ზუსტად. ბევრი ადამიანი მეკითხება, რატომ აი სამაის პიტბული, რატომ პიტი, რატომ პიტი, რატომ პიტი და მოდი ერთხელ და სამუდამოდ გეტყვით, რომ იმიტომ, რომ ალბათ ხასიათის გამო რა, ვინც იცის ამ ზაღლის ხასიათი, ამ ზაღლის ჯიშის ხასიათი, ოღონდ ზაღლს ნუ მეძახით, ნუ რა ვინ პიტი ვარ მე, ზაღლს მეძახიან ხო, ნუ არ ვარ ზაღლ. ხასიათის გამძლეობის გამო რა, რაც როგორც იცის ყველა, მე ბრძოლი ჯიშის ძაღლი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ უნდა ვაჩხუბოთ, მაგრამ ზოგადად მე ბრძოლი ჯიშის ძაღლია და ძალიან მაგარი ხასიათი აქვს რა და ამ ხასიათის გამო, რომელიც მეც მაქვს, ვარ პიტი და ამსო. ხოდი, გაიხარი, ჯიგარი ხარ. ხო, აბარაო ჯოლი. გაიხარ. ხალხის ცნობადობაზე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან კარგია, ძალიან ბევრი ადამიანი მცნობს. მოდის პირადად, მესაუბრებიან, მეკითხებიან, გამოხატავენ პატივისცემას და ძალიან სასიამოვნოა, რაც უფრო მეტი ადამიანი მოდის, მეც მით უფრო მეტი мотиваცია მიჩნდება და მეტი შემართება იმისთვის, რომ ბევრად მეტი ვაჩვენო ხალხს და ხალხი გავახარო ჩემი გულშემატკივარი. ფოტოს გადავიდე რა. ხოდი. გამოსყურება YouTube-ში შეხვდები პროსტა არხი და ეგრევე გადავედი რაღაცა და რადგან ქართველი მებრძოლები იყვნენ დაუინტერესე და მომწონს ზაკარი. რაც უფრო მეტი ეგეთი იქნება, ეგეთი არხი უფრო კარგი იქნება ქართველი მებრძოლებისთვის. პიტი მაგარიტებია ძალიან რა. აი სუ დუხით არის და რაღაც. არ მახსოვს პირველი რომ მე ნახე, მაგრამ აი მაგარიტებია ძალიან რა. დუხი არის და რაღაც. ესე აი რუსთაველს რომ მოეწონე. მე ვარ რუსთაველი. ძალიან მიხარია რომ ვარ რუსთაველი, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ხალხი ცხოვრობს. ძალიან თბილი ადამიანები არიან, გამომდინარე იქიდან, რომ ყოველდღიურად მოქვს ადამიანებთან კომუნიკაცია რუსთაველებთან და ძალიან ბევრი ბავშვი და არა მარტო ბავშვი, მოზრდილებიც, უფროსებიც მოდიან, მესაუბრებიან, იქიდან გამომდინარე რომ ცნობენ
იცნობენ რუსთაველ სპორტსმენებს, აფასებენ, პატივს ცემენ და ასე შემდეგ. ძალიან მიხარია, რომ ვარ რუსთაველი და ძალიან მიყვარს რუსთაველი ხალხი. ნერვიულობით არ ნერვიულობ ხოლმე არასდროს, პირიქით მომწონს და მიხარია, რასაც ვაკეთებ და ერთი სული მოქვს ხოლმე, სანამ გამოვალ და ბრძოლას ჩავატარებ. რაც შეეხება პრინციპულ ბრძოლებს, პრინციპული იყო გრან-პრი, რომელიც იყო სატიტულო, ორი ბრძოლა ერთ დღეს და იყო ძალიან პრინციპული, მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის გრან-პრის ჩემპიონობა და მოვახერხე კიდეც გამარჯვება. ასევე პრინციპული იყო ფოლადიშვილთან დაპირისპირება, გამომდინარე იქიდან, რომ არა მხოლოდ სპორტული ინტერესი ჰქონდა ჩვენ ბრძოლას, იყო უკვე პიროვნული დაპირისპირება, იმიტომ რომ რინგის გარეთაც მოგვიწია, მოგვიხდა უფრო სწორედ რაღაც ინციდენტი და გადაიზარდა პიროვნული დაპირისპირებაში, თუმცა ეს არ გაგრძელებულა და არაფერი ისეთი არ მოყოლილა, მოყოლია რაც სპორტს გაცდებოდა. მაგრამ ფოლადას მინდა უთხრა, რომ შენთვის ემზადები და აუცილებლად დადგება ის დღე, როცა მე და შენ ისევ ჩავხედავთ თვალებში და ისევ დაუდგვებით პაკრიშკების რინგში. ესე იგი, დღეს პიცს არ ექნება დარბაზში ვარჯიში, ცოტა განსხვავებულ დატვირთვას მივცემ. იქიდან გამომდინარე, რომ ცოტა დრო დაგვრჩა და წონა აქვს დასაკლები კუსტბაზე აბა ცუნცულებ ახლა ჩვენს პატარა ბიზს და ნახოთ როგორ გაუძლებს. ფის, წავედით. მოვედით კუსტბაზე. ვიღაცის ტანჯვის წუთები და საათიც კი იწყება. წონა გვაქვს სამწუხაროდ დასაკლები, თორე არ ვაწოლებდი ამდეს. მზად ხარ? კი. ნახოთ აბა როგორ ამზად. წავედით. ეხა დაქტოვ მანქანაში ისოდი. უნდა გამომაწევინოს თავი ამან მაინც და მაინც. არა. მეტ. რა დროს დაღლა? ირბინა. აი ესეთის უზომო ჭამა. ნუ პრინციპში ცუდი არ იყო, მას აღჭირდებოდა გარკვეული წონებისთვის. და ამისთვის რომ თქვა შეგვესრულებინა და ისა თუ ის კუნთი მოგვეძლიერებინა რა. ჭირდებოდა მასა, კუნთოვანი მასა რა თქმა უნდა. მაგრამ ახლა უკვე სამწუხაროდ ბრძოლისთვის უკვე უნდა დავაგდო წონა და შესაბამისად ვიწევს წვალება. თან მისდა საბედნიეროდ დღეს ამინდი გამოვიდა. როგორ უყვარს კუსტბაზე სირბილი ხო? გაჩერდა და გამოიქცა ჩემსკი. გაჩერდა. უკან ძულძული. და კარგი სიგრილია ხო? განსხვავება დარბაზსა და რა თქმა უნდა სუფთა ჰაერზე ვარჯიშის არის ის, რომ ეხლა ჩვენ სხვა ეტაპზე ვართ, ეხლა ჩვენ არ გვჭირდება ტრენაჟორები იმდენად, გარდა დასარტ ანუ ეგრეთ წოდებული გრუში საქართველოს არ ვიცი როგორ არის, ტომარა ალბათ სარტყმელი ტომარა, ეხლა ექნება უფრო მეტად თან წონას ვიკლებთ და შესაბამისად გვჭირდება რომ სუფთა ჰაერზე არებულური ვარჩები გავაკეთოთ, კერძოდ სირბილი, ძუნძული, აღმარძი ასვლა, კროსები და ასე შემდეგ. ეხლა ცოტა ხან რამდენიმე წამი დავასვენებ და მერე აღმარძე მივცემ დავალებას, რომ ირბინოს. თან უფრო სხვანაირად ჩაერთობა კუნთები, უფრო მეტად გულიც დაიტვირთება და წონის კლებასაც მოგცემს რა, რაც ეხლა გვჭირდება ამჟამად. ასე რომ ახლა ბრძოლამდე დარჩა ძალიან ძალიან ცოტა დრო და უფრო მეტად კარდიო ვარჩევი ჭირდება, რომ უფრო მეტად სწრაფე იყოს. ჩვენ საერთო მეგობართან ტატოს იკეთებს. ხო და შესაბამისად მან მითხრა, რომ ძალიან კარგი ადამიანი მოვიდა მასთან და უნდოდა რომ გამეცნო. და შესაბამისად რომ დახმარებოდით, თქვათ უფრო ფიზიკური მომზადება, სხვანაირი ფიზიკური მომზადება მიიღო, ყველა მიცს ალბათ რომ ლუკა არის ქუჩის მებძოლი არის ეს რა თქვა და მას არასდროს არ ქონია არც გალიაში თქვა გამოცდილება როგორც მის ოპონენტებს ზოგს ბოლოს მაგალითად და შესაბამისად არც დარბაზში ქონია მომზადება და მსგავსი რაღაცა და აქედან გამომდინარე
შეხვდი ძალიან მომეწონა რომ ადამიანი არის ზრდილობიანი ანუ ყოველ ან ხავით შეიძლება ბერმა ბევრი მეთქვას მაგრამ ჩემთან ეს ადამიანი ძალიან ყურადღებენ და ზრდილობიანი იყო რასაც ხოვნები მას აკეთებს ასრულებს პირნათლად და შესაბამისად მეც მომეწონა ეს იდეა და ბრძოლამდე სანამ ფოლადასთან იბრძოლებდა ორი ზუსტად ორი კვირით ადრე მოვიდა ჩემთან და მაგდროს დავიწყეთ მომზადება რა და ანუ ახლა ვაგზელებთ ბძოლის მეორე დღეს უკვე დარბაში იყო და ვბძოლობთ თასა რა რა შეიძლება ჩვენს მეტოქეს როგორც წინა მეტოქესთან მე კიდევ ერთხელ ვამბობ რომ მე არაფერი საერთო არ მაქვს მათთან, მათთან არც სუდი ურთიერთობა მაქვს, არც არაფერი, რასისულელია. ეს შეიძლება მათ კონდეთ ერთმანეთში რაღაცა შუღლი და ასე შემდეგ, ეს მაგათი და გადასწყვეტია როგორც ისე, თქვა, რინგს გარე და ისევე რინგზე. ჩემი საქმე არის ეს ადამიანი მოამზადო ფიზიკურად და ამას ვაკეთებ კიდევაც. პატივისცემა არის ჩემი. ჯიქიას მიმართ და ფიქრობ რომ კარგი ბიჭია. მე არ მინახავს მისი ბძოლა ის რო თქვა ესე ფართო მასშტაბიანად, მაგრამ რაღაც ნაწყვეტები ვნახე და ფიქრობ რომ ცუდი ბიჭი არ არის, კარგი ბიჭია და კარგი ბძოლა იქნება, მოდი ესე ვთქვა რა. წავიდა უკან გენაცვალი, მიდი, მიდი ძმა. აი ეთრი. ჩავედი დაბლა. რაც შეეხება ჯიქიას, ძალიან კარგი ბიჭია. მშვენიერი კრივი აქვს, კარგი კრივის გამოცდილება და სკოლა აქვს გავლილი. ძალიან ხარტია და მოძრავია. თუმცა მე სხვანაირი სტილის ბრძოლას ვაპირებ მასთან. უკვე გამომუშავებული მაქვს ჩემი სტრატეგია, როგორ უნდა ვებრძოლო. და ვფიქრობ, არ გამიჭirdება, გამომდინარე იქიდან, რომ ფიზიკურად ბევრად უფრო მაღალ დონეზე ვარ ვიდრე ჯიქია. განვითარებული და შევეცდები მეორე რაუნდში დავამთავრო ბრძოლა. შევეცდები, რა თქმა უნდა, დანარჩენს განახებს ბრძოლა ყველაფერს. მოგესალმებით, მე ვარ დიმიტრი ჯიქია და დღეს მოგიყვებით საკუთარ თავზე და ძირითად კითხვებზე პასუხს გაგცემთ. ეხლა სამზარეულოში ვართ, ყოველი ჩემი დილა აქედან იწყება, ვაკეთებ ყავას, შემდეგ გავდივარ, დაორბივარ, ვაკეთებ ტექნიკურ ვარჯიშებს, კარდიო, სისწრაფე. ასე რომ ყოველი დილა აქედან იწყება ჩემი აი ამ კონკრეტული ადგილიდან. მე ვარ ზუგდიდიდან, ცხოვრობ მანდ, ასე რომ შესაბამისად მანდ ვემზადები, ძალიან მაგარ ბიჭებთან, ფიტნესზე, ასე თქვა, ემპაუერი და გავიარე ძირითადი მომზადება იქ, აქ ჩამოვდივარ ბრძოლის წინ. და აი აქ უკვე მეძლევა იმის საშუალება რომ დავფიქრდე ეს ვარჯიშით რაც ვივარჯიშე ეს ყველაფერი უკვე მშვიდად და ყველაფერი ისე გავაკეთო როგორც საჭიროა რა და აქ უკვე ფიქრდები იმაზე თუ დაველოდები დროის გასვლას თუ როდის მოვა ბრძოლის დღე ასე რომ აქ ვცხოვრობ ამჟამად ჩემს ბიზაშვილთან და ვარ მასთან რაც შეეხება პიცს ჩემი აზრი ჩემი უპირატესობა ის არის რომ მე ნაკლებად აგრესიული ვიქნები რინგზე მეტად კონცენტრირებული ვიქნები ბრძოლაზე და მეტად შემადაღიქوام აი იმ გარემოს იმ სივრცეს რაც მანდ იქნება რა და პიტის მხრიდან იქნება აგრესიის გამოვლინება და თუმდაც დაუფიქრებელი მომენტი რა და რაღაც პატარა შეცდომა და ეს შეცდომის ხარჯზე სწორედ იქნება ის მომენტი რაც ყოველთვის სპორტსმენისთვის საბოლოო ცუდი შედეგი მოდის ხოლმე რა საბოლოოდ ცოტათი მაღლავ დგავარ რაც შეეხება გადაადგილებას და თუმდაც ხელის სწორი ტრაექტორიით ქნევას ამითაც ჩემი აზრით უფრო მეტი გამოცდილება მაქვს და მეტი ვიცი თუმცა ეს ბრძოლა ასე თუ ისე ვერ იტყვი მხოლოდ ამის ხარჯზე რამის გაკეთება შედეგის დადება თუ შეიძლება თუმცა ვნახოთ მაქსიმალურად მზად ვარ გამაზე რომ დავიწყოთ საუბარი ბევრი მეკითხება თუ რა არის გამა, რა ბიზნესები გაქვს, რა საპირებს ამომავალ და რაღაც, ანუ გამა არის ის პლატფორმა, რაც ნახე სრულიად შემთხვევით და გააღვიძა ჩემში სწორედ ის სურვილი, რაც ადრე მქონდა, სადამ სპორტსმენი ვიყავი რა. და სწორედ აი ამ ორგანიზაციამ მომცა мотиваცია, რომ ვარჯიში დამეწყო და კულავ რინგზე გავსულიყავი. ასე რომ გამა ბევრი რაღაც ის მომტანია ჩემთვის და ერთ-ერთი პირველი და უმთავრესი ალბათ мотиваციის და ისევ დაბრუნების რინგზე სურვილის. ცნობადობაზეც რო ვისაუბროთ, ეხლა უფრო მეტი მცნობს და უფრო მეტმა გაიგო ჩემ შესახებ, ასე რომ ყოველი გულშემატკივარი და ის ადამიანი, ვინც ესე კეთილ სიტყვებს მესვრის ხოლმე, არის ჩემი мотиваტორი და ყოველი დღის ასე ვთქვათ სტიმული რა და ძალიან მიხარია ძალიან იმენა წვეჭი.
ზოგიც იმაზეა დაინტერესებული და ძალიან ბევრი სხვათაშორის ვაპირებ თუ არა რევანშს მეაკოფიანთან. ამაზე შემიძლია ის გითხრათ, რომ პირადად მე არ ვაპირებ რევანში მოვითხოვო. თუმცა, რა თქმა უნდა, თუ რამე შეიცვალა და თვითონ ამის სურვილი გამოთქვა, ორგანიზაციასთან შევთანხმდებით და მე თანახმავარ რევანზე. ზოგი მეკითხება, თუ ვინ არის ჩემი განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, მოტივატორი და თავარი გულშემატკივარი. თუმცა ყოველი ადამიანია, ვინც მანახებს თანადგომას და მაძლევს იმის მოტივაციას, რომ ვიბრძოლო და ვხედავ მათში იმის სიამოვნებას და იმ სიხარულს, იმ ღიმილს, იმ განსას, რომაც სიამოვნებს ჩემი საქმიანობა და ის ყოველი მომენტი და წამი, რასაც მე ვაკეთებ რინგზე. ზოგიც ფიქრობს, რომ კონკრეტულად ეს ბრძოლა არის ჩემთვის გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი, თუმცა ეს ისე არ არის. ყოველი ბრძოლა ჩემთვის მნიშვნელოვანია, რადგან ყოველი ბრძოლით მე ვიღებ რაღაცას, ვიღებ აი მცირეც, თუმდაც რაც ასე ვთქვათ, მაძლევს საშუალებას, რომ შემდეგში უფრო მეტი გავაკეთო და უფრო მეტი შევმატო საკუთარ თავს რა და საკუთარ განვითარებას. ასე რომ ყოველი ბრძოლა ჩემთვის უმნიშვნელოვანესია. მესმის და ვიცი, რომ ფანების რაოდენობით ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც გულშემატკივროს პიც და უსურებს გამარჯვებას და ასევე მე მარცხს და უნდა ბევრსო დაუმარცხდე. თუმცა ეს დაპირისპირება მე და პიც შორის არის. რინგზე ორი ადამიანი ვართ, ერთი რინგია და მხოლოდ ერთია გამარჯვებული. გამას ფრე არ აქვს. ასე რომ ნახოთ. აი ახლა წავალთ ძვირფასებო დარბაზში, სადაც ვატარებ ყველაზე დიდ დროს და მიდი ძალიან ცეცხლოვანი ვარჯიშები რა. მიდი მოვდივარ. აი თქვენ ფიქრობდით ალბათ, რომ თან მე დარბაზში უნდა მივსულიყავი რა და გირები უნდა მეწია და რაღაც თემები, არა ხალხო. სწორედ ეს არის ჩემი ყოველდღიური დარბაზი, სადაც ვარჯიშობ, ვშრომობ, დავდებ მაქსიმუმს რა. ასე რომ არ არის საჭირო მაინც ამაინც დარბაზში ვარჯიშო, მთავარია მონდომება და სურვილი. საქართველოში ბევრი ადგილია ესეთი და ამაზე ლამაზი ადგილებიც, სადაც შეგიძლიათ ივარჯიშოთ. მთავარია მოინდომოთ და თქვენ გინდოდეთ რა. ასე რომ ეს არის ჩემი დარბაზი და აი ეს ადგილია, სადაც მე ყოველდღიურობას ვატარებ ყველაფერს, რაც სურს და რაც ვაკეთებ ვარჯიშზე ხოლმე რა. ასე რომ არ არის საჭირო მხოლოდ ამ მხოლოდ დარბაზებში სიარული. როგორც იცით, პიტი ებზადება ძალიან კარგად და ყავს მწვრთნელი. მე ამას ჩემი ძალებით ვახერხებ, მწვრთნელი არ მყავს, თუმცა ერთადერთი მწვრთნელია, ვინც ბავშვობიდან მამზადებს, ხოლოდ მასთან ვისურვებდი დაბრუნებას ნამდვილად. და ასე რომ მწვრთნელის გარეშე მაქსიმუმს ვდებ იმის, რაც შემიძლია. იმასაც მეკითხებიან, თუ სად არის ჩემი ძლიერი ადგილი და სად გრძნობ ძლიერად თავს. ჩემი ძლიერი ადგილი ეს არის, მე ყველაზე ძლიერი აქ ვარ საქართველოში. გაუმარჯო საქართველოს. ზოგადად რატოჩულო გადაგადაც. რავი, მე უბრალოდ დავინახე ეს პლატფორმა რა. ხო და აი მომინდა ისევ რა, ის რინგი შეგრძნება და აი ეს ემოცია რაც მქონდა ყოველთვის რინგზე გამოსვლისას რა, მომენად რა ის გრძნობა და გამა მომცა იმის შესაძლებლობა, რომ კიდე ერთხელ დავდგე რა და ეს სიამოვნება მივიღო და ბაკვენჩი ცადე რა, მეთქი რატომაც არა. სხვათაშორის აი ძალიან ხშირად გიყურებენ და აი მეკითხებიან, დღესაც იყო ეგეთი მოვლენა, რომ აი გიყურებთ და აი არ ვიცი დავიწყო არ დავიწყო ჩუბი, აი რა რჩევას მისცენ ნიშენ? უბრალოდ არ უნდა იფიქრონ დავიწყო არ დავიწყო, თუ სურთ და რაღაც უნდათ, უბრალოდ ადგენ და გააკეთონ, არა გეგმა, არა მცდელობა, იმოქმედე გააკეთე. ნუ იდეაში ამას ვატარებ რა. ხო და ჩემი აზრით უნდა ცადონ კიდეც. უბრალოდ მონდომება და შრომა ჩადონ ამ ყველაფერში. ანუ არ შეხედონ ამას როგორც არაფერი, არამედ შეხედონ ისე როგორც ყველაფერი იმ მომენტში. და მაქსიმუმი დადონ საკუთარი თავის და ყველაფერი ძალიან მაგრა იქნება რა. ჩემი აზრით ყველაპირავნება ესე უნდა მიუდგეს ამ საკითხს რა. და არა ესე რაღაც პროსტა ხო ხვდები? აუ ნახე რა საკეთებენ მე რა, მეც შემიძლია რა. ძალიან ბევრი მაგასაც ფიქრობს. აუ მე ამას უზავდი ხო ხვდები? ანუ არის რას გავორები რა, მაგრამ ეგრე არ არის რეალურად. მართლა არ არის.